პროექტი გადაწერე ვეფხისტყაოსანი გრძელდება. ვეფხისტყაოსანი უკვე გადაწერეს პარლამენტის წევრებმა და აპარატის თანამშრომლებმა. საბოლოოდ ხელნაწერი წიგნი ხელოვნების მუზეუმში განთავსდება. პროექტი 15 მაის ახალციხიდან დაიწყო და 27 მაისამდე საქართველოს ყველა რეგიონს მოიცავს. გიფიქრია თოდესმე მე-12 საუკუნეში დაწერილ ვეფხისტყაოსანს საკუთარი ხელით თუ გადაწერდით. Კულტურის სამინისტროს ინიციატივით წამოწყებულმა პროექტმა გადაწერე ვეფხისტყაოსანი ერთი შეხედვით რთულად წარმოსადგენი ოცნება რეალობად აქცია. 21 საუკუნეში ჩვენ ყველა ერთად მთელი საზოგადოება შევქმნით ხელნაწერს ვეფხისტყაოსანს. ერთობლიობა ამ ღონისძიებების კიდევ ერთხელ ხაზგაუსვავს ვეფხისტყაოსნის მნიშვნელობას, თავიდან გააზრებას თუ გნებავთ და ასე ვთქვათ ლეიტმოტივად ამ ყველაფერს გაზდევს ის, რომ ჩვენ ვეფხისტყაოსნის, ჩვენ რუსთაველის ქვეყნიდან ვართ. პროექტის ფარგლებში თვითონ მოქალაქეს ეძლევა შესაძლებლობა დატოვოს თავის კვალი საქართველოს, დაუტოვოს თავის კვალი საქართველოს ისტორიას ერთი სტროფის გადაწერის მეშვეობით. თვითონ მოქალაქეს ეძლევა შესაძლებლობა გარდა ერთი სტროფის გადაწერისა დააფიქსიროს მის სახელი და გვარი, რომელიც შემდეგ უკვე დანართის სახით დაერთვება წიგნს და შეინახება მუზეუმში. ხელნაწერი ვეფხისტყაოსანის წიგნის ყდა ქეთი მატაბელმა შექმნა. მატაბელი მუშაობს წიგნის ჩასადებზეც. ამბობს, რომ შთაგონების წყარო მზეა. მხატვარმა საკუთარი დიზაინით შექმნილი წიგნის ჩასადები სანთლის შუქზე გამოწვა. მისი თქმით, ეს წიგნს სიძველის ელფერს ძენს. უცნაური ძალამეძლევა იმისთვის, რომ მას ჩასადები ყდა გაუკეთო. თვითონ ეს წიგნის თეთრია, მე-12 და მე-18 საუკუნის ხელნაწერებიდან არის ეს წიგნები შექმნილი, წიგნის ილუსტრაციები შექმნილი და შემდეგ, როდესაც ვიყავი ვარძიაში, ისეთი შეგრძნება მქონდა, რომ ყდა უნდა ყოფილიყო ცოტა ისეთი გადამწვარი, ძველი, უფრო ესეთი შთამბეჭდავი, როგორც იქ კედლებია და გამოქვაბულები. უპრეცედენტოდ სახალხო და მასშტაბური პროექტი საქართველოს დედაქალაქსა და რეგიონებში 26 მაისის ჩათვლით იმოგზაურებს. თვალ წიგნი დასავლეთ საქართველოში გაემგზავრება. 21 საუკუნის ხელნაწერი ვეფხისტყაოსნის შექმნაში მონაწილეობის მიღება ყველა მსურველს შეუძლია. პროექტი შოთა რუსთაველის 850 წლის იუბილეს ეძღვნება. პოემის გადაწერა საზეიმოდ 26 მაისს თბილისში რუსთაველის გამზირზე რუსთაველის თეატრის წინ დასრულდება.